1812 წელი. Იფლისი ახალი ტაძარი შენდება! იფლისი ახალი ტაძარი შენდება! ჰოი, თვითმხეულო საქართველო, ჩემო ქართულ, დიდება მაღალთაშინა ღმერთსა, ქვეყანასა ზედა მშვიდობა და კაცსა შორის სათნოება. წინასწარმეტყველი დაუცის მსგავსად ჩვეულთა შორის ამაღლებულო, თვითშობლის საფარველი დაცულო ივერთ სამკვიდრო, ანდრია მოციქულისა და წმინდა ნინოს მიერ ქრისტეს ნათლით გამწყნებულო და ათა ბევრთა და სხვა მრავალთა სისხლით მოწყულო, შეურყეველი იდექით მტკიცე, უფალი თქვენთანა, ჩვენ ახალ ტაძარს ავაგებთ, დიდება შენ და უფალო. მამა პაისი მთაწყვიდელი აღნიშნავდა. სხვა ადამიანს ღვთის კურთხევა აქვს. ეს უდიდესი საქმეა. ეს ნამდვილი სიმდიდრეა. ისაც კურთხეულია, დგას და არ იგრევა. ხოლო ისაც კურთხევის გარეშეა, ვერ გადარჩება. მე-19 საუკუნის დასაწყისში, დღევანდელი დავით აღმაშენებელის გამზირის დასაწყისში, მდინარე-მტკვართან არსებული ორბელიანების კუნძულის მიმდებარ ადგილს კუკია, ანუ ახალსოფელი ეწოდებოდა. სწორედ აქ მდებარეობდა საყდარი კარიბჭით, საყდარი კვირაცხოველი, მთავარანგელოზთა მიქაელისა და გაბრიელის სახელობის საყდარი, ტრაპეზი იოანეს სახელზე და ჯვარი პატიოსანი. 1812 ძველი ეკლესიის ჯვარი პატიოსანის ნანგრევებზე დავით კარიჭაშვილის კატალოგის მიხედვით ფანიერი სასიქანთო შვილმა მღვდელმა პეტრე იმნაძემ მოახერხა საქართველოს დეკასტერიის ეგზარქოს ვალამ ერისთავის კურთხევით აეგო ახალი წმინდა ჯვრის გამოჩინების ეკლესია და გალავანი შეავლოს დასავლეთ მხარეს. ტაძარი უგუმბათო იყო, პატარა ზომის ხვითკირით ნაშენი. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი კალისტრატე ცინცაძე აღნიშნავდა. მღვდელ პეტრე იმნაძეს გადმოყვანის დიდუბიდან თან წამოუბრძანებია გადმოცემით თამარ მეფის დროინდელი ღვთისმშობლის ხატი და ჯვარი პატიოსის ტაძარში დაუბრძანებია. 1856 წელს კი დეკანოზ იოანე იმნაძეს, პეტრე იმნაძის შვილს, წმინდა ჯვრის გამოჩინების ტაძრის ნანგრევებზე ეკლესიის შემოსავლით უნდევლით შემოწერილობით ტიტორის საპატიო მოქალაქეს ნიკოლოზ ალექსანდრეს ზეგულიაევისა და რუს არქიტექტორთა დახმარებით აუგვია ქართული აგურით ახალი რიყის წმინდა ნიკოლოზის სახელობის ჯვარ-გუმბათოვანი ეკლესია. მშენებლობისას გამოიყენეს მე-12-13 საუკუნეთა საქართველოს საეკლესიო არქიტექტურისათვის დამახასიათებელი დეკორატიული ელემენტები. 1857-1859 წლებში პეტრე იმნაძიშვილის დეკანოზი იოანე იმნაძის მეცადინეობით ეკლესია გადააკეთეს. დასავლეთიდან კარიბჭე საძვალე მიაშენეს და წმინდა ნიკოლოზის სახელზე აკურთხეს. 1871-1873 წლებში იოანეს ძე პეტრემ ეკლესიას გუმბათი დაადგა. ეკლესიის გუმბათი და კედლები მოახატვიდა. მამა-შვილის სხვა წლთა გვიმოწმებს ეკლესიის ცვეტში დატანებული ეპიტაფია, რომელიც გვიუწყის ეკლესიის მშენებლის ვინაობას. ესე არის განსასვენებელი ჩვენი. ამას დავემკვიდრებთ, მარჯვნივ. საების ხატის წინ განისვენებენ გვამნი ამა ეკლესიის აღმაშენებლის, უწმინდესის, სინოდის კანტორის, დეკანოზის ჩვენის იოანე, პეტრეს ძის იმნაძის, გარდაცვალებულისა 1872 წელსა, მარტის 4-ზე, შობითგან 84 წლისა და მეუღლისა მისისა, მაგდალენ, მაკარის ასულისა, გარდაცვალებულისა სექტემბრის 30-ზე, შობითგან 66 წლისა. 1920 წლებში უფლის მადლისა და წმინდა ნიკოლოზის მეოხებით ტაძარს იოანე იმნაძის შემდეგაც ღირსეული წინამძღვარი ჰყავდა, რომელიც ზრუნავდა მის აღმშენებლობასა და გამშვენიერებაზე. დეკანოზ სოლომონ შოშიაშვილის თაოსნობით მე-20 საუკუნის დასაწყისში ტაძარი გაუფართოვებიათ ჩრდილოეთით და სამხრეთით, რომლის მიერ დახარჯულა მრევლის მიერ შეგროვებული 4000 მანეთი. 1901 წლებში ნიკო პიროსმანის მეგობარმა თბილისელმა თვითდასწავლმა მხატვარმა გიგო ზაზიაშვილმა მოხატა ეკლესიის კედლები თამარ მეფისა და დავით აღმაშენებლის ფრესკებით. მანვე აღადგინა ეკლესიის ძველი მხატვრობა. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ლოცვა-მუხლებით თბილისის სხვადასხვა ეკლესიებიდან შეგროვდა ხატები წმინდა ნიკოლოზის ეკლესიისათვის. მათგან აღსანიშნავია მე-19 საუკუნისა და უფრო ძველი დროინდელის რუსული ხატები. მაცხოვრისა, წმინდა ნიკოლოზ საკვირველთმოქმედისა, ვედრების ხატი იესო ქრისტეს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობლისა და იოანე ნათლისმცემლის თანხლებით. ღვთისმშობელი წყარო ცხოვრებისა, წმინდა ალექსანდრე ნეველისა, წმინდა მიქაელისა და დედოფალ ალექსანდრასა, წმინდათა მოციქულთა თავთა პეტრესი და პავლესი, წმინდა გიორგისა, საყურადღებოა წმინდა თამარ მეფის, წმინდა ნინოსა და წმინდა ბოთვილელის ფრესკები.
დეკანოზი ეკლესიის ეზოში ცხოვრობდა და მას ხშირად სტუმრობდნენ ჩვენი ქვეყნის ბურჯები. ილია ჭავჭავაძე, სოფრონ გალობიშვილი, აკო გოგებაშვილი და ზაქარია ჭიჭინაძე. მღვდელ შაშიაშვილის ინიციატივით მე-19 საუკუნეში 80-90-იან წლებში ეკლესიასთან დაარსდა ქართულ სამრევლო სასწავლებელი. ეს საოცარი წმინდანი, რომლის სახელობის ეკლესიას ასე ამშვენებდნენ და ეთაყვანებოდნენ. ნიკოლოზი ბერძნულად გამარჯვებათა მხილვას ნიშნავს და სწორედ წმინდანის ცხოვრება ღვთაებრივი ნაცვლით იყო გაბწყნებული და ქრისტიანთათვის დაუღალო ბრძოლაში გამარჯვების მაგალითი იყო. სარწმუნოება კაცობრიობის ბუნების უდიდესი და უმთავრესი ზნეობრივი ძალა და სიკვდილია. რაც კი დედამიწაზე დიდებული და შესანიშნავია. რაც კი კაცობრიობა საქმე და ამაღლებული სიტყვით ასაკმით გააკეთა, ყოველივე ეს სარწმუნოების შემწავლითა და მადლით არის აღსრულებული. წმინდა გაბრიელების ყოველსი. წმინდა ნიკოლოზს მთელი არსებით ჰქონდა გათავისებული, რომ ადამიანის პირველი დანიშნულება ღვთისგან დიდებაა. იგი მოწოდებულია უერთგულოს ღმერთთან არსებულ კავშირებს, შეიცნოს და განადიდოს შემოქმედი, სულით ისწრაფოდეს მისკენ, ხარობდეს მასთან ერთობით და მასში ცხოვრობდეს. როდო პრესვიტი მიხეილ პრომეზანსკი. 325 წელს ქალაქ ნიკეაში კონსტანტინე დიდმა მოიწვია პირველი მსოფლიო საეკლესიო კრება. მის წესებში იდგა გადმოცემულიყო ჭეშმარიტი სწავლება, ერთარსება, სამპიროვნი ღმერთის შესახებ, რომელიც მანამდე სრულყოფილა და კარგად ჯერ არ იყო გამოთქმული. აფასებდა უარყოფით სხვადასხვა კონცეფციას, გასაზღვრნენ ერისთან ბრძოლის მეთოდებს, ამტკიცებდნენ დოგმატებს და ეკლესიის გაძლიერების პრინციპებს. კრებას ესწრებოდნენ ღვთის სახურთაგან საუკეთესონი, ყველა ეკლესიებიდან, მაცხოვრისათვის წამებული. საქრისტიანოში უმწიკო ცხოვრებითა და დიდი სიკვდილით ცნობილ ეპისკოპოსთა, მღვდელმთავართა, დიაკვანთა, პრესვიტერთა, მორწმუნეთა, ფილოსოფოსთა
ჟამთაღმწერელთა დასი, რომლებიც ახსოვდნენ მთელს ევროპას, აზიასა და ლიბიას 2000 დელეგატი, ერთი საოცრავისავლიან როგორც ღვთის მიერ გავრცელებულ სიკეთეთავის შიგნით. სირიელებსა და კილიკიელებს, ფინიკიელებსა და არაბებს, მაკედონელებსა და აქაურებს, პამფიელებსა და თრაკიელებს, ესპანეთიდან და შუამდინარეთიდან ჩამოსულ სპარსს და ყვით და ეპისკოპოსებს. ასეთი გვირგვინი საუკუნიდან მხოლოდ იმპერატორმა კონსტანტინემ დაუსვნა ქრისტეს, მისი მშვიდობის საყვარელად და მიუწვდა ღვთისმშობიერი მადლობა, მოშხვარდა და მტრებზე ძლევის მომნიჭებელ მსმენელს. ნიკიას პირველი ჩაუთმიდა. არიოზის პირველი, მამხილებელი, მოწმულთა სწავლების შეუპოვარი დამცველი. ალექსანდრიის პატრიარქი წმინდა ალექსანდრე, არიენელებთან გაბედული და თანმიმდევრული ბრძოლის სახელნანთქმული, დიაკონი წმინდა ათანასე, სათნოებით, ყველა გაჭირვებულისადმი გულმოწყალებით და სასწავლო მოქმედებით ნიჭით განთქმული, ნიკიის ოლქის ქალაქ მილანის ეპისკოპოსი, წმინდა ნიკოლოზი, რომაელი საეკლესიო მწერალი, ისტორიკოსი, პალესტინის კესარის ეპისკოპოსი, ევსები პამფილი თებაიდელი, ბიჭვინთელი ეპისკოპოსი სტრატოფილე, ტრაპეზუნდელი ეპისკოპოსი დომნე, სარწმუნოების მტკიცე აღმსარებლები და დამცველები, პამფუთი თებაიდელი და ავტაზი ანტიოქიის ეპისკოპოსი, წმინდა ცხოვრებით იყო განთქმული, წმინდა სპირიდონ ტრემიკუნდელი, სარწმუნოებისაგან მრავალტანგული ლეონტი, კაპადოკიელი ეპისკოპოსი, კრების ორგანიზატორი და დამსწრე იყო იმპერატორი კონსტანტინე დიდი. იმპერატორის კრების დამსწრედ ორ ენაზე მიმართა, ლათინურად და ბერძნულად. სახელმწიფო ძლიერებას განსაზღვრავს ერის და ეკლესიის ერთსრულობა. ძლიერ ქვეყანაში კი მუდამ მშვიდობას უფევს. ღვთის შეწევი და ჯვრის მადლით დავამხე მდევნელთა ძალაუფლება. მაგრამ ყოველგვარ ომზე, სისხლის ზღვაზე მძიმეა ჩემთვის ქრისტეს ეკლესიის წიაღში ატეხილი ბრძოლა. ეკლესიის უმთავრესი სწავლების შესახებ, მამა ღმერთისა და უფალ ქრისტეზე და რადგან ჩვენ გვწამს ერთი ღმერთი, მამა, ძე და სული წმინდა. მოგიწოდებთ ყველას, საბოლოოდ დავადგინოთ ჭეშმარიტება. მამებს მოგმართავთ თხოვნით, ჩამოაყალიბეთ მოძღვრება ძე ღმერთის შესახებ, ანუ მოძღვრება წმინდა სამების შესახებ, მოძღვრება ჭეშმარიტების, რომლითაც ქრისტიანები იხელმძღვანელებენ საუკუნეების მანძილზე. იმ ხანებში ფართოდ გავრცელებული ალექსანდრიელი ხუთესის მწვალებელი არიოზის შრომოძღვარებას. დაიწყო ცხარე-კამათი, უკეთილთა და უღმრთოთა მიმბაძველი არიოზისა და მის მომხრეებს სარწმუნოების, გამომაძიებლებისა და გამოცდილების გამოსააშკარავებლად. ევსები ჟამთაღმწერლის თქმისა არ იყოს, მოდავეთაგან კრებაზე თითოეული თავისი აზრით მოვიდა. მინდა ათანასე, ილოცეთ რათა შეწყდეს ყოველგვარი შუღლი. დაგმობილ იქნეს ერეტიკოსთა ამაო საკითხები და ყოველგვარი კამათი. და ყველას გულში ანთოს ჭეშმარიტება. და ყველამ ყველგან ერთი და იგივე ილაპარაკოს და ისიბრძენოს. კონსტანტინე დიდი, რაც სამასეულ ეპისკოპოსს სურს, ეს სხვა არაფერია თუ არა აზრი ღვთისა. მით უფრო მაშინ, როცა ამდენი და ასეთ ღირსებების მქონემა მის გონებაში მკვიდრობდა სული წმინდა, რომელიც მათ უცხადებდა ღვთაებრივ ნებას. სპირიდონ ტრიუმფუტელი, სახელითო უფლისათა იესო ქრისტესათა მისმინე, ერთ-არც ღმერთი, შემოქმედით სათა ქვეყანისა, ხილულთა და არახილულთა, რომელმაც ყოველივე შექმნა სიტყვით სიტყვის და სხვაგვარად ღვთისა და ღმერთი ეწოდება. მან უმობიერება გამოიჩინა ადამიანებისადმი. ადამიანი კეთილ ინება, დედაკაცის გაშობა, კაცთა შორის ცხოვრება, ნება და სიკვდილი ჩვენს გადასარჩენად. იგი აღდგა. და კაცობრიობას აღდგომა უბოდა და კვლავ აღდგება, რათა თითოეულ საკადრისი მიაგოს ეს გვწამს გამომძიებლების გარეშე და გთხოვთ, ამაოდ ნუ შეიცვსავთ თავს. ეს ყოველივე კაცობრივ გონებას აღემატება. ნუ გაიგები ეძებო მტკიცებულება იმისა, რაც მხოლოდ რწმენით მიიღწევა. საიდუმლო წმინდა სათაყვანებელ სამებისა აღემატება ყოველგვარ გონებას და სიტყვას. ყოველმხრივ მიუწვდომელია და მხოლოდ რწმენით ხდება მისი გათავისება. ჭეშმარიტი წმინდა მამანი აღმსარებლობის გამომხატველი ყოველი სიტყვისადმი იბრძოდნენ და სწირავდნენ თავს. გაკადინერებულ არიოზს კი არ ეთმობოდა თავისი პოზიციები და ჯიუტად იცავდა მათ. სანამ სიმართლით დამცველი და აღმსრულებელი წმინდა ნიკოლოზის აღშფოთება არ გამოიწვია. ცეცხლით ნანთებულმა მდელმთავარმა არიოზი და მისი თანამზრახველები განდევნა კრებიდან. მსგავსი სიმკაცრი კრების მონაწილე ეპისკოპოსთათვის მიუღებელი იყო, რაც მდელმთავრის ხარისხის დაკარგვის ფასად დაუწყო. მამებმა იხილეს სასწავლო. წმინდა ნიკოლოზ ერთ მხარეს ედგა მაცხვარი ხალხის სახარები, მეორე მხარეს ღვთისმშობელი ომოფორი.
კრების მონაწილე მამებმა ღვთისმშეული მყისიერად და მღვდელ თავის პატივში აღადგინეს. ორივე მხრიდან მრავალი სიტყვა წარმოიშვა და მრავალი კამათი გაიმართა. დიდი ჯაბაასის შემდეგ ნიკეის პირველი საეკლესიო კრებაზე მიღებული იქნა განჩინება. პალესტინა კესარიის ეკლესიის მრწამსის საფუძველზე შეიმუშავეს მსოფლიო ეკლესიის ისტორიაში ნიკეის მსოფლიო საეკლესიო კრების დოგმატი, მართლმადიდებლობის სიმბოლო, რომელსაც საფუძვლად უდევს იმ წამს, რომელსაც ლიტურგიურ და ყოველდღიურ ლოცვაში აღავლენთ დღემდე. დადგინდა აღდგომის და სხვა საეკლესიო აღნიშვნის დღეები, წესები და კანონები. განისაზღვრა ეკლესიის უფლებანი, ჩამოყალიბდა ეკლესიის დამოკიდებულება დაცემულთა და ერეტიკოსთა მიმართ. წმინდანი დაუღალავად გადაგებდა ღვთის სიტყვას, თავადაც მაგალითი იყო ქრისტიანული ცხოვრებისა და მოღვაწეობისა და იგი იქნა კანონად სარწმუნოებისა და ხატად სიმშვიდისა და მოძღვრად მართვის და ყოშენ ქრისტემან სამღვდელო შეინსათოს ჭეშმარიტებით. ამისთვის მოიგეს სიმდაბრითა სიმაღლე და სიქვახაკითა სიმდიდრე, წმინდა ოდიდო მღვდელმთავარო ნიკოლოზ, ევედრე ქრისტესა ღმერთთა შეწყალება სულთა ჩვენთათვის. მართლმადიდებლები წმინდა მღვდელმთავარ შეწევნისათვის ყოველგვარი გასაჭირის ჟამს მიმართავდნენ და სწამდათ და სჯეროდათ მისი. მის ლოცვასა და შემწეობას მრავალი ადამიანი უხსნია ხორციელი თუ სულიერი სიკვდილისაგან. მრავალი გადაურჩენია ზღვაში ჩანთქმისგან, მრავალიც განუკურნავს. ბრმათათვის თვალი აუხელია, კოტოთათვის საღი ფეხი მიუცია, ყრუნთათვის სმენა, უტყუთათვის მეტყველების მადლი, სიყატაკეში მყოფთათვის ცხოვრების სახსარი, დამშეულთათვის სასმელ საჭმელი. იგი შეეწეოდა გასაჭირში მყოფ სხვა რელიგიების წარმომადგენლებსაც, რის გამოც მისადმი უდიდესი პატივისცემითა და სიყვარულით იყვნენ გამსჯელნი. მღვდელმთავარმა ნიკოლოზმა ღრმა მოხუცებულობას მიაღწია და მშვიდობით მიიცვალა 345-351 წლებში. მისი მირომდინარე წმინდა ნაწილები ადგილობრივ საკათედრო ტაძარში იყო დაბრძანებული და მრავალ სნეულს კურნავდა. 1087 წელს ეს სიწმინდე იტალიის ქალაქ ბარში გადაასვენეს. საქართველო პირველივე საუკუნეებიდან დაადგა ქრისტე ჭეშმარიტი სარწმუნოების გზას. აიღო ჯვარი მისი და დღემდე მოთმინებით, მორჩილებით და სულგრძელებით ატარებს მას. დიდი ილიას თქმის არ იყოს, ქრისტე ღმერთი ჯვარს ეცვა ქვეყნისათვის და ჩვენც ჯვარს ვეცით ქრისტესათვის. ამ პატარა საქართველოს გადაუღեղეთ მკერდი, ამ მკერდზე როგორც კლდეზე დაუდგეთ ქრისტიანობას საყდარი. ქვად ჩვენი ძვლები ვიხმართ და კირად სისხლით და ბჭეთა ჯოჯოხეთისანი ვერ შემოსეს იგი. გავწყდით, გავჟილიტეთ, თავი გავწირეთ, ცოლშვილი გავწირეთ, უსწოროომები ვასწორეთ, ხორცი მივეცით ცულისათვის და ერთმა მუჭაერმა ქრისტიანობა შევინახეთ. არ გავქრით ამ პატარა ქვეყანაში, რომელსაც ჩვენს მამულს, ჩვენს ქვეყანას სამართლიანად და თამოწონებით ვეძახით. მრავალტანჯული საქართველოს ეკლესიისა და მრავალ ჭირგადანახად მართლმადიდებელთა მთელი არმია დიდი სასოებით შესქეროდა წმინდა ნიკოლოზს, როგორც თავის მფარველს. სწორად ამიტომაც ვახტანგ გორგასლის მეფობის დროს მიიღო რა ეკლესიამ ავტოკეფალია. პირველმა კათალიკოსმა პეტრემ დიდი სასოებით და იმედით შეავედრა ივერიის ეკლესია წმინდა ნიკოლოზს და მას ქართველთა დიდი კათალიკოსი უწოდა. და წმინდა ნიკოლოზი იქცა ყოველი ქართველის შემტედ და იმედად. უამრავ სასწაულს მოულენ და იგი თავის გამადლიერების ნიშნად ერიმის სადედებლად აშენებდა ეკლესიებს. მადლობდა წმინდა თანადგომისათვის. ყველაზე მნიშვნელოვანი არის მაცხოვრის კვართი, რომელიც მდებარეობს მცხეთაში, სვეტიცხოველში. ასევე ანჩის ხატის მაცხოვრის ხელთუქმნელი ხატი, რომელიც დაცულია თბილისის ხელოვნებათა მუზეუმში. და ღვთისმშობლის კვართი, რომელიც ინახება სამეგრელოში. თითოეულ სიწმინდე ჩამოსათვლად ერთი წიგნი არ გვეყოფა, მაგრამ სიამაყით შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოს წმინდათა სამჭედლოა. უამრავი ძველი, თუ ახალი, თუ ცოცხლად მოსიარულე წმინდა ნიკოლოზ ქართველებს. Afiyat olsun,